ეს პროცესი დავაგვიანეთ ტექნოლოგიურად და შეიძლება უნდა გამოვხადოთ ჩვენი დამოკიდებულება ამ საკითხზე რა თქმა უნდა კალათია და მინდა რომ აბა რა ქვია რა ორი სტატუსმა აუცილებლად უნდა აღიქმოს თავის პირვანდელი ქალაქი ქალაქი უწოდოს ორს იმიტომ რომ მისი ეს ადგენდებოდა და ყველაფერი ნამდვილად ოდითგანვე იყო და ეს არ უნდა გაუქმებულიყო იყო მაგალითად გულის რაიკომი საქალაქო კომიტეტი ხელმძღვანელობდნენ არაფერს გასარ შეუშლის ეს ქალაქ გულში იქნება რაიონული ადმინისტრაცია რაიონის მმართველი ადმინისტრაცია ეს არაფერს გასარ შეუშლის ხერს რომ გულს კონდეს თავის სტატუსი